საინტერესო ესე იგი ცხოველებზე იყო ქვეყანა ამბები და ეხლა რა აიქნება გურულებზე თუნდა იყოს ეს საიდან ეხლა საიდან საგაოგნებული ხარ პირდაპირ მართლა რა ვიცი ეხლა მე ძალიან დიდი პატივისცემა ყველა გურულს სადაც არ უნდა იყვნენ ისინი ერთობ ძალიან საინტერესოა და მაგარია ასე თქვა ჩვენ კუთხეში ყოფნა და განსაკუთრებით ისეთი გურულები რომლებიც მართლა ენას რო არჩენენ და ყოველწუთას რო რაღაცა იუმორს აფრქვევენ ასე რომ დარწმუნებულია რომ კაი ისტორიები უნდა დაგვაყარო ეხლა კი ბატონო გურულებზე მოდი მაშინ ნამდვილ ამბები დავიწყებ კი ბატონო ესეთი შემთხვევა მოხდა გურიის ერთ-ერთ სოფელში რო ცოტა ასაკიანი რაღაც ასაკიანი 80 გადაცილებული გარდაიცვალა და მოკლედ დამარხვის პროცესი როა მესაფლავებმა უგერო მოტკეპნეს ესე და მოიხედეს და ახალი ფეხსაცმელები აწყვია შავი ფეხსაცმელები. აუ რა დაგვემართავ ეს. ეთყობა დაგვჩაო ჩაყოლებაო და დაარჩაო და ოჯახმა გაიგო თავიდან წავიდა მთელი ამბავი რომ ეს რა მოხდა როგორ შეიძლება და ვერ ჩავაყოლეთ რა ვქნა ტიკე და კიდე მთელი ამბავი თავიდან მიდის გლოვა ყველაფერი და გამთენის დილის 6 საათზე იქითა სამეზობლოდან კივილია. რა ხდება რა ხდება ალისტრა ხომ მოკდაო. აუ ბიჭო ერთი მხრივ კი ეწყინათ მაგრამ მეორე მხრივ ტუზი დაგვეცაო და ამიშვილიშვილი მივიდა იმიშვილიშვილი და ამფერი ამბავი გვაქო ბიჭო ბაბუაჩემის ფეხსაცმელები დარჩაო და ბაბუაშენს რო გავატანოთ იქეთ თუ შეიძლება ვაიმე მიშო რას ვიზამთო ბიჭო მაღაზე ვარს რაფერ გეტყვითო და მისსაც აი ფეხსაცმელები დაგძალვის დღე მოვიდა ჩაატანეს გააყოლეს და ამ ალისტრახოს დაგძალვიდან მეოთხე დღეს სიზე მოდის ამ ოჯახის აჰა იო იმ დღესო აიო ბაბუაშე რო დაუმარხეთო ფრალი ვიყავიო და ახალნაკედიო ფეხსაცმელი მქონდა და კიდამჩაო იქ საფლავზე. აუო, გაგიჟდნენ, აი რა დაგუმართიაო, ცოცხალი კაცის ფეხსაცმელები გვა გატანებულიო. ახლა რა ვქნათ, მაგირავა შეიძლებაო და მივიდა ისევე შვილიშვილი და გამევიდა რა ხდება, რა ხდებაო და ასე ბაბუაშენს რო ბაბუაჩემთან ფეხსაცმელები გავატანეო, აგიო ცოცხალი კაცის ყופილი, აგერ ჩემი სიძისო და მეტი გზაი არაო, უნდა მოვთხაროთ ბაბუაშენიო. მიშვე. ბიჭო, მისმინი აგერო. ბაბუა იმპერიპატიოსანი კაცი იყო 4 დღე რა ვაგეიჩერებდა მაგ ფეხსაცმელებსო პირველივე დღეს მეცემდა ბაბუაშენს და წაი ახლა ბაბუაშენი მოხარეო. ეხლა დედა ჩემის მეგობარი ძალიან ბევრი წელი იყო საზღვარგარეთ და გურულია ეს ქალი და ჩამოვიდა თუ არა რამდენიმე დღეში დედა გარდაეცვალა და ნუ ახლა ჩვენ წავედით გურიაში სამძიმარზე აქედან დავეშვით. ჩავედით გურიაში და ნახე ხო იცი აი პანაშვიძე რო კითხულობ რა ეხა რომ ვაიმე რითი გარდაიცვალა ნუ რაღაცა ხა ეს წლები ეს ქალი არ მინახავს თვითონ ეხა დედამისად ნახავდით ეს არა ხე დაასვიღე შეკითხვა რომ აი რითი გარდაიცვალა იკლავს თავს ეს გოგო ისო დავეციო მითხრა ნუ აი შენზე არა ჩემ უსაყვარლო დედა რითი გარდაიცვალა თურმე რო ჩამოვიდა ფარდებს შევცვლი უფიქრია და ამ ფარდებს რო ცვლი და გადმოვარ და იქიდან დაეცა დედამის და მოკლა თუნე ეს აში მოკდეში შენზე არა მომი ნუ რანაირად შეიძლება ეს მე მომიყვე ეს არავითარ შემთხვევაში ჯერ ისედაც პერსონალურად არ დავიშვები პანაშვიძე თუ ერთი დავინახე რომ ხმიტირის და ცრემლი არ მოდის მე ისედაც განადგურებული ვარ აღარ ვიდი არაფერი და ჯერ ისედაც ის ამაკ რა ქვია რა სადაც მეტყვი რომ არ შეიძლება სიცილი შეიძლება იქ იქ მოუკვდე სიცილი და ნუ ამის ხმა იყო და დედა ჩემა როგორ გადმომხედა იცი იცის უკვე რომ მე მოუკვდი ასე გადმომხედა რომ ნუ შემარცხვენო ხო გაშლელი ცხვირსახოცი ძივარ ჩეულებრივად რა სისულელი ამ ისტორიას ისტორია მინდოდა ეხა მე გავიხედე და ამათი კიდე ერთი მეგობარი რომელიც მორბენალია სპორტმენი მთელი ცხოვრება და ასე შეკრული კიკინის გარდა არაფერი რო არ ქონია არასდროს და პოტასის გარდა არაფერი არ ჩაუწვამს არ ვიცი რამ გაამწარა ნუ ამ იმაზე პანაშეს დიდად საპატივცემლო ჩაუწვამს მაღალ ქუსლიან ფეხსაცმელ რომელზე დგომაც არ იცის და დგამს ყველა ხო დგას ჯერ ქუსლს და მერე ტერფს ამან არ იცის როგორია რომ ასე შემოდის თან თმა გაუშლია დაუხვევია და აი სველის დენში შეერთების ეფექტით არის მოსული ანუ თმა დიდია ვიდრე ტანი ნუ ამის დანახვაზე მე ჯერ ის რომ მითხრა რომ დედაჩემს დავეცი და მოვკალიო ნუ ამაზე საერთოდ ამოწყვეტილი ვარ და ამის დანახვა იყო და ნუ მე всё მე გული მაქვს თუდად უკვე ისე დღეში ვარ და შემოვიდა ეხა ეს ქალი და უნდა რომ მიუსამძიმროს ეხა იმა რითი მოკვდა ეს ქალი ჯერ არ იცის თორე შეიძლება იქს მოკვდარიყო და მივიდა და ეს ქუსზე ხო არის ის გომა აუსრიალდა ფეხი და ეს ჭირისუფლები ვინც იყო ჩაუწვა ფეხებში პირ. ნუ აი რა ხდება იცი პანაშვიძე? ვინც არის ხმით ვიცინით უკვე. ხმით. წავედით ახლა სასაფლო რაღა უნდა მოხდეს. всё გავამშრალებ ტარი იმან მოიტეხა კისერი всё. ყველაფერი ამან მოკლა დედ ყველაფერი რა მოხდებოდა?
დაინტერესოა. ამოთხრილია ორმო ჩვეულებრივად და უნდა დაკრძალონ ეს ქალი, ატყდა წივილი. არა, ჩვენი საფლავი ესო. მეზობლის საფლავი ამოუთხრია. კარში ამ ხალს არც სიცოცხლე ეწერა და არც სიკვდილი. როგორ მეცოცხლე? მე ვთხარი დედაჩემს, მეორედ არ მითხარო, პანაშვიძე უნდა წამოვიდე, სადმე ან დაკრძალვაზე მეთხარი, იმიტომ რომ არასდროს არ ამართლებს შენ. ბოლო მიაბარეს მიწას, ხო? დაელოდნენ და რამდენიმე საათის მერე სადაც უნდა გათხრილიყო, იქ გათხარეს და დაკრძალეს ეს ხალხი. ნუ აი რა, რა მომივიდოდა თქვი?